Guantanamo-ze პატიმრობაში მყოფთა 85%-ზე მეტი 2002 წლის შემდეგ სხვადასხვა ქვეყნებში გადაიგზავნა. Იქ ასე ნაკლები პატიმარი რჩება და ობამას ადმინისტრაციას ამ დაწესებულების დაკეტვა სურს. Ადმინისტრაციის ოფიციალური პირები ამბობენ, რომ ამ ციხის სურათები შეერთებული შტატების მიერ ნებადართული წყლის დახშობის სიმულაციის და სასამართლოს გარეშე ხანგრძლივი პატიმრობის შემახსენებელ საგნად რჩება. Soplius ქვეყნები და ჩვენი მოკავშირეები გვეუბნებიან, რომ კითმოს ზიანს გვაყენებს. Კითმოს დახურვით დანარჩენი მსოფლიოს შეშფოთებას პასუხს გავცემთ. Luismo დეტალების გამჟღავნების გარეშე აღიარა, რომ Guantanamo-ს ყოფილმა პატიმრებმა, რომლებიც ბრძოლისველს დაუბრუნდნენ, ამერიკელები დახოცეს. Როცა ვინმე კვდება ეს ტრაგედია, ჩვენ არ გვინდა პატიმრების სხვაგან გადაგზავნის გამო ვინმე დაიღუპოს. Მაგრამ Luismo თქვა, რომ ამჟამინდელი და წინა ადმინისტრაციას ფიქრობენ, რომ საპატიმროს დახურვის მნიშვნელობა მისი მოქმედებით გამოწვეულ რისკებს გადაწონის. Республика Канон Демлепс ждёт, რომ ციხე ისევე მნიშვნელოვანია, როგორც ოდესმე ყოფილა. Ისინი ჩვენზე განაწყენებული არიან, რადგან მიაჩნიათ, რომ უდანაშაულო ადამიანების მკვლელი ტერორისტების გიტმოში გამომწყდებით, ის ტერორისტთა რიგების ახალი მოხალისეების შევსების იარაღი ხდება. ვფიქრობ, გადაბირების უფრო დიდი იარაღი ის არის, როცა ჩვენი მთავრობა, განსაკუთრებით ახლანდელი ადმინისტრაცია, სისუსტის შტაბეშტილებას ტოვებს. Სადაზვერვო მონაცემების თანახმად, ობამას ადმინისტრაციის მმართველობის პერიოდში გიტმოდან გადაგზავნილი პატიმრების მხოლოდ 5% დაუბრუნდა ტერორიზმს. Თუმცა ზოგიერთი კანონმდებელი შიშობს, რომ ქვეყნებს, რომლებმაც Guantanamo-ს პატიმრები მიიღეს, როგორიცაა Ghana და Uruguay, მათი სათანადო მეთვალყურეობა არ შეუძლიათ. Ghana გასაოცარი ადგილია, ეს გასაოცარი ქვეყანაა, მაგრამ ფაქტია, რომ მას ისეთი მაღალი დონის სადაზვერვო სამსახური ან სამართალდამცავი ორგანოები არ გააჩნია, რაც ამ სახის პრობლემის მოგვარებას ჭირდება. იმ დროს როცა სულ უფრო მეტ პატიმარს შეიძლება შეეხოს გადაგზავნის შესაძლებლობა, Guantanamo-ს პატიმრობის პროცესი ცხარე კამათის საგნად რჩება. ახლა მე არ ვემხრობი ყველა დამნაშავის გაშვებას, მაგრამ არც იმას ვემხრობი, რომ ადამიანები ციხეში სასამართლოს გარეშე წლიდან წლამდე გავაჩეროთ. ერთი ბავშვის თუ გადარჩება, რომელსაც აქედან გაშვებული ვიღაც არაა ფეთქებს, მაშინ უმჯობესია ის 90-ი ადამიანი გიტმაში გააჩერო. Guantanamo-დან პატიმრების ამერიკის ტერიტორიაზე გადაყვანის ვარიანტი ჯერ კიდევ კანონსაც წინააღმდეგება. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.